განსაკუთრებული სილკფესტი იმისათვის რომ სახლში გასატარებელი დღეები უფრო კომფორტული იყოს 22-დან 29 მარტის ჩათვლით ჩაერთე სილკფესტის კვირეულში 4 ყველაზე მოთხოვნადი აქცია სამყაროსავით უნლიმიტო ინტერნეტი მხოლოდ 19 ლარად გასააქტიურებლად აკრიფე ფიფქი 019 დიეზი პაკეტი მეტი უსასრულო პლუსი ასევე 19 ლარად გასააქტიურებლად აკრიფე ფიფქი 010 დიეზი 15 გიგაბაიტი მობილური ინტერნეტი ან უნლიმიტო სასაუბრო პაკეტი. მხოლოდ 10 ლარად. აქტივაციისთვის აკრიფე. ფიფქი 202 დიეზი. არ გამოტოვო. გაიაქტიურე ერთი ან რამდენიმე შეთავაზება და დარჩი ხაზზე.